ლაპარაკობს აგენტი მახვილა. ადგილზე ვარ. დაგვიანე მახვილა. ეს ხობი მოვიდნენ ადრე, ჩიტუნა. აგენტო მახვილა. Შენი დღევანდელი მისია დაადგინო მართლა ყველაზე დაბალია თუ არა ფასები კარფურში. ჩვენს დამკვირვებელს კომპრომატები უნდა. ორი გამაინც აგეღო მახვილა. Сакмес михеде махвила. Ლამაზო, აქ ყოველდღე ასეთი დაბალი ფასებია. დღევანდელი ანგარიში გადააგზავნა. შესაშური ფასებია. მთელი კარფური გამოუზიდე და თითქმის არაფერი დამიხარჯავს. რაც არ უნდა ეძებო, უფრო დაბალ ფასებს ღერსად ნახავ. კარფური, ყოველთვის დაბალი ფასები.